წლიანი ისტორია. როდიდან დაიწყეთ და როგორ? ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება იყო ესეთი, რომ აი სკოლის შემდეგ სულ მუშაობდით ხოლმე ვენახში. და ანუ ეს რაღაცა განსაკუთრებული ამბავი არ ყოფილა, რომ აი ჩვენ ესე მუშაობდით, აი ყველა აქ ვინც ცხოვრობს, რეალურად ესე მუშაობს, იმიტომ რომ როცა რაღაც მეურნეობა გაქვს, სულ ჭირდება, რომ იქ იმუშაო და დრო დახარჯო და ენერგია, ну, სხვა შემთხვევაში უბრალოდ მოსავალს ვერ. როდესაც ასე ვთქვათ, სკოლა დაამთავრეთ და შემდეგ უკვე თბილისში წავიდით, ჩვენ სამი დედმამიშვილი ვართ და ბაია იყო ის ადამიანი, ვისაც რაღაცნაირად აი ეს კონტაქტი ძალიან მოენატრა ვენახს და საკუთარ თავს შორის. ძალიან საინტერესო ადამიანების ჯგუფია, ღვინის კლუბი და მათ ქონდათ ხოლმე სემინარები და ქონდათ ასევე დეგუსტაციები შემდეგ ამ სემინარების ბოლოს და ძალიან აქტიურად დაიწყო ბაიამ ამ სემინარებზე სიარული. მახსოვს, რომ ჩამოდიოდა ხოლმე აქ და ესე 5 ლიტრიანი პლასმასის 5 ლიტრიანებით მიქონდა ღვინო და მე ამ დეგუსტაციებზე ასინჯებდა ხოლმე ამ ადამიანებს და მე ანუ ესენი რო კითხულობდნენ რომ აი ვისი ღვინოაო და პასუხი იყო რომ აი ბაიას ღვინოა და ეს სახელიც ბაიას ღვინო აქედან წამოვიდა. მშობლები ძალიან გულშემატკივრობდნენ და უწყობდნენ ხოლმე ხელს, ძალიან ეხმარებოდნენ ამ ამბავში და ეხლა მე და ჩემი ძმა აბსოლუტურად სხვა საქმით ვიყავით დაკავებულები და მე მახსოვს რომ ძალიან საინტერესო ეს არის ამბავი ამას ზოგადად ანუ არავისთან არ ვამბობ ხოლმე. ეგეთი ამბავი იყო რა რომ აქედან ანუ მეზობელი სოფელი არის სვირი და დადიოდა მატარებელი თბილისამდე, მაგრამ გადის ძილი ძალიან ადრე. ესე იგი, ბაია გვაიძულებდა მე და ჩემს რომ ჩამოსულიყავი და აი ეს ღვინოები მიგქონდა ტომბრებში ჩაწყობილი ეს ბოთლები და მამას მივყვავდით ხოლმე დილით ამ მატარებელზე, რომ ეს მიგვესწრო. დაახლოებით 30 ბოთლი ეტეოდა არ მახსოვს იმიტომ არაში და აქ ქონდა ხოლმე ეს ბოთლები ამ იმაში, რა ქვია, მატარებელზე. ჩავდიოდით თბილისში და თან სასაცილო იყო, რომ ეს ხალხი გვიყურებდა ამ მატარებელში, აი, რა მიაქვს ამ ბავშვებს ესეთი, იმიტომ ძალიან ბევრი ტომარა მიქონდა. და მე უკვე თბილისში ჩავდიოდით, იქედან მიქონდა სახლში და მე აი რესტორნებში და ღვინის მაღაზიებში ჩანთები გქონდა, სადაც 6 ბოთლი ეტეოდა ხოლმე და ну მაშინ ახლა ტაქსის ფული არ გქონდა და დავდიოდით მეტროთი და მიქონდა ხოლმე მეტროთი ეს ბოთლები და მივიტანდით და ისინი სანგაკურებული გიყურებდნენ, რომ აი მანქანა სად გიყენიათო რომ ეს ყუთების გაზონტანში დაგეხმაროს და ну მაშინ ჩვენ ყუთებიც არ გქონდა ეხლა და მიქონდა ხოლმე და ჩანთებს რო ხსნით ეს გიყურებდნენ, რანაირად აი ჩანთით როგორ მოიტანეთ, მაგრამ ну ანუ ამით იმის თქმა უნდა ამ ისტორიას ზოგადად იმიტომ ყვები ხოლმე რომ 2015 წლიდან მოყოლებული არის ეს პროცესი და ძალიან ასე ვთქვათ ახლო წარსული არის ჩვენთვის. რაღაც აი შეიძლება ყველაფერი დაიწყოს ნოლიდან, მაგრამ თუ ამის ენთუზიაზმი და მონდომება გაქვს, რომ აი რაღაცები გააკეთო და თუ გჯერა იმ საქმეს, რასაც აკეთებ, ძალიან ბევრი აი წარმოუდგენელი წინააღმდეგობის მიუხედავად რაღაცებს მან შეძლებ, რომ შენ საქმეში ასე ვთქვათ რაღაცა მოახერხო და გააკეთო. რაღაცა ოპერაცია გაქვს ჩასატარებელი, ხო? აი ხა სხვა რამე გეგმა თუ არსებობს, როგორც წესი ეს გეგმები უნდა გადადო და ეს ოპერაცია დროულად ჩაატარო, იმიტომ რომ ეს აგროვადები რაც არსებობს, ეს თუ დაირღვა, მე უკვე რაღაცა ეს ბალანსიც ირღვევა ზოგადად ვენახში და ამიტომ სულ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად აი ესე მივყვეთ და აი ჩემს შემთხვევაში ეს ძალიან გვიადვილებს საქმეს, რომ აი რადგან სამნი ვართ, ძალიან ვინაწილებთ ამ საქმიანობას და თუ თქვათ აი რომელიმე ესეთი გადაუდებელი საქმე გვაქვს ხოლმე, რაღაცნაირად ვეხიდებთ ხოლმე ერთმანეთს. ნებისმიერ მიღწევა ზოგადად აი ძალიან პატარა მოსწევას კი ძალიან მნიშვნელოვანი და გასახარელი ამბავია ხოლმე ჩვენთვის, მაგრამ ყველაზე მეტად გამოვყოფთი ეხლა დაწერა ვაშინგტონ პოსტმა ჩემი ღვინოებზე და ძალიან გაგვახარა მაგრამ ხალხმა და ერთხელ იყო კიდე ეგეთი ამბავი რომ ბაია მოხდა Forbes-ის 30 under 30-ში 30 მეწარმე რომელიც არის 30 წელს ქვემოთ. ნებისმიერი სახის რაღაცა მიღწევა ის სუსუ პატარაც კი ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი ეს დამატებითი კიდე ძალიან დიდი სტიმულია. ამ საქმეში როცა ხარ, ესეთი სტიმულები ძალიან გახარებია.